თუკი საინიციატივო ჯგუფი ქვეყნის მასშტაბით 30000 ხელმოწერას შეაგროვებს, შესაძლოა საქართველოს სამოქალაქო კოდექსში იპოთეკასთან დაკავშირებით ცვლილებები შევიდეს. 11-პუნქტიანი კანონ პროექტით იპოთეკით დატვირთვის შემთხვევაში პირს ოჯახის ყველა სრულწლოვანი წევრის თანხმობა დასჭირდება. იპოთეკით ვერ დაიტვირთება ქონება, რომლის ღირებულება $50,000-ზე ნაკლები იქნება. კანონ პროექტი განსაზღვრავს დარიცხული პროცენტების ოდენობას და ნაცვლად იპოთეკარისა ქონების აუქციონზე გატანის შემთხვევაში საწყის ფასს. კანონი გულისხმობს იმასაც, რომ მისი ამოქმედებიდან 2015 წლის 1 სექტემბრამდე იპოთეკით დატვირთული უძრავი ქონების რეალიზაცია და უკვე რეალიზებული ქონებიდან გამოსახლების პროცესი შეჩერდება. საინიციატივო ჯგუფში 7 ადამიანია გაერთიანებული, მათ შორის პოლიტიკური პარტიები, არასამთავრობო ორგანიზაციები და ექსპერტები. ჯგუფის წევრია პარტია თავისუფალი საქართველოც. ინიციატივის მხარდამჭერები ხელმოწერისთვის ბათუმში ევროპის მოედანზე უნდა მივიდნენ. სპეციალური ჯგუფები მაღალმთიანეთში გავლენ ხელმოწერების შეგროვება ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება. ეს კანონ პროექტი მესაკუთრების ინტერესებიდან გამომდინარე იქნება და რაც თავარია ის საპროცენტო განაკვეთი, რაც მართლა არარეალურია, ყოველ შემთხვევაში 2012-13 წლამდე გულისხმობ, ეს გამორიცხავს რა თქმა უნდა ამ ფაქტორ განმავლობას და შესაბამისად არ იქნება იმ ძირთანხის გაზრდა კოლოსალურ ციფრამდე, როგორც ადრე იყო. უფრო მობიერი არის ჩვენთვის რასაკვირველია და უფრო კარგი არის იმითი, რომ იქ პროცენტების განსაზღვრული პროცენტების დაკლება ხდება, რასაკვირველია. ჩვენ არ ვიცით ახლა განიხილოს თუ არა ამას პარლამენტი, მაგრამ საინიციატივო ჯგუფმა იურისტების დახმარებით საკმაო კარგი პროექტი შექმნეს, ჩვენთვის მისაღები პროექტი. შემდეგ აქ ყველაზე მთავარი არის ის, რომ გამოსახლებები შეჩერდება, რასაკვირველია, მანამდე სანამ არ გამოვა იპოტეკა და სანამ არ გამოვა წესიერად განსაზღვრული კანონ პროექტები, რომლებსაც უკვე ჩვენთვის დასასარგებლო იქნება იმ ხალხსაც, ვინც ამ კაბალური იპოტეკებით არის დაზარალებული. ყველაზე კარგი ის არის, რომ აღსრულება უკვე პოლიციის ხელში არ იქნება და მხოლოდ სასამართლოს შემდეგ მოხდება. ბათუმში ეს დღეიდან იქნება შესაძლებლობა თუ მოქალაქეებს ერთითვის განმავლობაში მომიდნენ აქ და აფიქსირონ თავიანთი აზრი რეგიონებში, ქალაქ ბათუმში ერას მოედანზე, სადაც მათ დახდება ჩვენ წარმომადგენლები და რეგიონებში ასევე იმუშავებს სამუშაო ჯგუფი, რომლებიც აუცილებლად თითოეულ ადამიანთან მიუვალ